რატომ გადააყენეს დეპუტატებმა თანამდებობიდან ახალციხის საკრებულოს იურიდიული კომისიის თავმჯდომარე, თავისუფალი დემოკრატების წევრი შალვა გოგოლაძე? დარწმუნებული ვარ, რომ ზეწოლის ქვეშ იყო. რატომ არ დაფიქსირდა მისი გადაყენების მიზეზი სხდომის ოქმში? მიზეზის დაფიქსირება რას ცვლიდა, ამას ვერ ხვდები მე. და როგორ ხსნის ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე გოგოლაძის თანამდებობიდან გადაყენების ფარულ მიზეზს? საინტერესო იქნებოდა უკვე ახალ იურიდიულ კომისიის თავმჯდომარესთან მუშაობა. უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.